Hello, მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს მე წარმოგიდგენ CS:GO-ნეცე Case Openings, როგორც ხედავთ, მოგვანიჭეს ახალი პრომო კოდი HOLY14, რომელიც შეგიძლიათ უკვე გამოიყენოთ დიდი 100-ით და პატარა 100-ით. ეს არის HOLY14, 25%-იანი დანამატი, ანალოგიურად როგორც ყველა დანარჩენი სხვა პრომო კოდი, HOLY9-დან დაწყებული, HOLY14-დან დათორებული, HOLY9, 10, 11, 12, 13 და 14, ყველა აბსოლუტურად მუშაობს ერთჯერადად. და 25%-იან დანამატს იძლევა ჩარლიცხურ ან თანხაზე ან სკინზე. მოკლედ მეგობრებო, შეგვიძლია ხა დავიწყოთ кейს ოპენინგი. გვაქვს როგორც ისეთ ახალი кейსები, გუშინ წინ ღამით გამოვიდა ეს кейსები და მოდი გავხსნათ, დავიწყოთ ამ кейსის გახსნა, რომლებშიც დევს ჰენდრაფსი, ნიჩივო. ანუ ეს кейსი ხლა სიმართლე გითხრათ, ანუ ცუდი არ არის, მაგრამ არც ისეთი კარგი არ არის, რომ რაღაცა ისეთი ძალიან დიდი პროფიტი გააკეთოს, მაგრამ მამდე მინ დაშეგახსენოთ მეგობრებო, ჩემი ახალი არხი, გავაკეთე ახალი არხი, სადაც დაიდება ხოლმე მეგობრებო მარტო მანქანის ბლოგები და ბლოგები, ანუ ბლოგები და მანქანის ბლოგები. მა იქით მარტო ეგენია. იქით არ იქნება გეიმინგი, არ იქნება თამაშები, იქით მარტო გვექნება ბლოგები. ძალიან გთხოვთ, ლინკი იქნება აღწერაში. გადაისეირნოთ და გამოიწეროთ არხი და ზარის ღილაკი გააქტიურებთ. პირველი დრაგის ვიდეო და პირველი ვიდეო დაიდება ვლოგის იქით მეორე არხზე, აუცილებლად გადადით. ძალიან გთხოვთ. და არ დაგვიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება, იმიტომ რომ მიიღოთ შეტყობინება, რომ მე ვიდეო ავწვით ან ლაივ სტრიმი ჩავწერ. ვიდეო უკვე გადაღებული გვაქვს, ვინც არიცით და ვიდეოს იხილავთ. დღეს ვერ მოვასწარი მონტაჟი, საქმეზე ვიყავი გასული და ხვალ აუცილებლად, ხვალ 1000%-იანი იხილავთ იმ ვიდეოს, დაპირებულ ვიდეოს. ეხა ჩვენ кейს ოპენინგებზე რა ხდება? ჩვენ кейს ოპენინგებზე ნეონოირი დააგდო, რომელიც სავარაუდოდ არ არის ძვირიანი. ანუ მე მგონი ჯობია რომ შევეშოთ ამ кейს, არც პროფიტში გადის და არც გვაგებინებს და არც იგებს და არც ვაგებთ. მოკლედ რას აკეთებს ჩვენ თარვიცით? კერა თუნდაც არ იცის. აბა საკურა, მამბა, ჩიკი პიკი, მამბა და ლამბადა. დავაი танцуй ზეთკა ლამბადა, დიმპიტაური, დამპიტაური, დიმპიტაური, დამპიტაური, დიმპიტაური, ტაური, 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 დიმპიტაური, ტაური, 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 მეგობრებო. 10 შაური. ოუ, ბეიბი. ეხა მე მინდა აი ეს 27-იანი, აი ეს მინდოდა, thank you so much. აი ეს აუგი მინდოდა, უნდა გავიტანოთ ეგ აუგი აუცილებლად. მოდი 1 ცალი 10 ცალი გავხსნათ, 1 ცალი 10 ცალი. რომელშიც შვენიერი $120 დააგდო $72-დან. ოკეი. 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 დავაი, მიდი, $5-იანი, კიდე ერთი გავხსნათ. ოკეი, შვენიერი იყო. შეგვიძლია ხა გადავიდეთ ცოტა სერიოზულ кейსებზე, რომელიც იქნება მაგალითად საულო 4 ცალი ფასტი. კიდე 4 ცალი ფასტი. ოკეი. საულოს მეზობელი 4 ცალი ფასტი. კიდე 4 ცალი ფასტი. კიდე 4 ცალი ფასტი. საულოს მეზობლის მეზობელი, ანუ ჩერეს მეზობელი. What the fuck Jason-ი? What the fuck Jason-ი? და what the fuck Jason-ი? სამი ცალი. Easy. და საულოს მეზობლის მეზობელი, ანუ ჩერეს მეზობლის მეზობელი რა. ანუ ორჯერ მეზობელის მეზობელი. ანუ 2-2 მიუმატოთ 5 არის 5. და 5-1 გამოვაკლოთ 5 არის 3. ო, მართალი ვარ. კი. ჩემგან მოდის ყველაფერი. ეს ყველაფერი ჩემგან მოდის, მეგობრებო. ნავთობია რაღაცა. ყველაფერი ჩემგან მოდის. მაშ. აჰა, კალაშნიკოვი. ზე კალაშნიკოვი. ზე კალაშნიკოვი. ზე წაგება. კიდევ ზე წაგება. ეხლა უნდა გავხსნათ ზე მათემატიკური кейსი, რომელიც არის მეგობრებო, მეც არ ვიცი, მაგრამ სავარაუდო დავარჩევ, ეს იქნება ჰაიპერგნაიფი, რომელსაც მე შევარქვი რაღაცა ისეთი кейსი, რომელიც არ უნდა გაგვეხსნა. სამწუხაროდ არ მოიტანა Shadowwatch მაგერი და ეხლა არის Flipknife Fade, მეგობრებო, დარწმუნებული ვარ მე ამაში 100%-ით მინდა შეგახსენოთ და გითხრათ, ეს არის ავეპიაზიმოვი Flipknife-ი კი არა, მეგობრებო, წაღში მეშალა.
ამერია რაღაცაში 78 დოლარი პროფიტი კი გავიდა, მაგრამ მინუსი არ იყო. არა, უჩავს ნიჩივო, ნიჩივო. სტრიპი არ გვავიწყდება. ვალაიქებთ ვიდეოს და გადავდივართ მეორე არხზე, რათა ვიხილოთ ვლოგები ან მანქანის ვიდეოები. არ გვავიწყდება. არანაირად. არ ვივიწყებთ. არანაირ პონჩი. საერთოდ, ვაფშე. დანის დროა უკვე. კაი დანის დროა. უკვე დანა. ყელში ამოგვივიდა უკვე. ფლიპ ნაიფი. კარგია, მომწოს. ციცი აინთე ციცი ჩაქრი, მადლობა. Thank you so much. Flip knife, autotronic. Tro tro tro. Outro, outro, outro tronic. Outro tronic. ეს რა არის, არ ვიცი. შემოგვეტენა. აჰა, 60-63 დოლარი. 63 დოლარად შეგვიძლია გავაკეთოთ, როგორც დატო იყო და 10 კონვერტის კონტრაქტი, მაგრამ 10 არ მოგდის და 4 კონტრაქტი გავაკეთე, 4-ის კონტრაქტი გავაკეთე. დაან გაფუჭებული кейსია, მეგობრებო, როგორც ისეთ კონვერტი. აღარ მოაქვს, მაგრამ იმდენი აქ ნაჭამილო სავარაუდოდ ერთს გასცემს და რაღაცას წაულს. დავაი, შეგვიძლია უკვე შეუბეროთ. შეგვიძლია კალაშნიკოვიჩ ჩავაგდოთ და უკვე დავასერიოზულოთ. დავასერიოზულოთ, ლაიქები მოარტყი და ვასერიოზულებთ. დავაი, let's go. მიდი. Okay, Sunderland-ი 90 დოლარიანი. Okay, ცოტა წავაგეთ, მაგრამ ничего. მაგრამ ничего, არანაირი ничего, უბრალოდ ничего. დავაი, კიდე ერთი. ვაგძელებ დანის кейსი, დანის кейსი. მეორე დანაც გვინდა, არანაირად. კი არა, ყველანაირად, მეგობრებო. მეორე, უეჭე. ჭიჭიჭიჭიჭიჭა, კარამბიტი აუტოტრონიკს ცოტა ავწდით, მაგრამ ничего. კიდე გავხსნით რა პრობლემა, თუ გვეყოფული, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, გავხსნით, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მეგობრებო. და უფრო რა თქმა უნდა. დღეს მუსიკები არ გვაქვს, მინდოდა რომ ესე ჩემ ჩილინგ სტრიმი წამეყვანა, ჩემ პონჩი, როგორც მისწორდება ისე, მელაპარაკნა ბევრი თქვენთვისა. და ასე რომ მეგობრებო, ვილაპარაკებთ მარტო ჩვენ, არავინ სხვა და არავინ სხვა. აჰა, შეგვიძლია ხა შევხსნათ აი ეს მიასნიკი, რომელიც ძალიან მაგარ ხოლზია ხოლმე, ხანდახან. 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 ხანდახან ხოლზია ხოლმე, მინდა გითხრათ მეგობრებო და ხანდახან ეს ის ხანდახანია. რომელიც ეგან გელაპარაკებოდით, ეს ის ხანდახანია. ესაც ის ხანდახანია, ციყარო გეუბნებოდით, ანუ ხანდახან, ანუ ხან კი ხან არა, ეგ თემა. აჰა. Thank you. კარგია, კარგია, მომწონს, მომწონს, პროფიტები მომწონს. მიყვარს მე პროფიტული ბიჭუნა ვარ მე. აჰა, კარგია, მომეწონა, კიდე მომეწონა, დავაი, კიდე ერთი შეგვიძლია გავხსნათ, კი არა და ორი. დავყვეთ, მაშინ ერთი გავხსნათ, ერთსაც ვერხსნათ, ნუაში გადავდივართ კონტრაქტში, არ არის პრობლემა. ვაგდებთ აი ამ ყველაფერს, ჩათლახობებს და არის 120 დოლარის. რამე ხო არ დაგჭა, არანაირი არაფერი, შეგვიძლია ესე ჩავაყეხოთ სადმე და 127 დოლარიანი კონტრაქტი შეუძლია 570 დოლარი. Yes, baby! Baby, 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 baby. Baby, maybe you are perfect, oh baby. Baby. Oh baby, მოკლედ მეგობრებო, უშვენიერესი, უსაყვარლესი და case opening ესე case opening-ი. შეგახსენებ ჩემ პრომოკოდს HOLY14 მეგობრებო. HOLY14. 14, ან დიდიასობით, ან პატარასობით, უკვე პატარასობით შეგიძლიათ გამოიყენოთ, არა აქვს მნიშვნელობა, არანაირი აბსოლუტურა. ერთი სკინი, ორი სკინი, მესამე სკინი სავარაუდო წამოვა, წამოვიდა. წარმატებებს გისურვებთ ყველას მეგობრებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და მეორე არხზეც გადმოდით. ზარის ღილაკიც გააქტიურებთ იმ არხზე მეგობრებო, რადგან მე რო ვიდეოს ავტვირთავ, თქვენ მოგივიდეთ შეტყობინება, იმიზა რომზა მე რო ვიდეოს ავტვირთავზა, თქვენ მოგივიდეთ ზარიზა რო ლევანიმ ავტვირთა ვიდეოზა. დაგემშვიდობებით, მომმართ შეხვედრამდე, ბაი ბაი. დაელოდეთ ხვალ ვიდეოს იმისას, ვლოგისას, მანქანისას, ტრაგისას და ამ შემდეგისას.